სოფელში ხალხი არის დაბეჭავებული, შემოსავლების გარეშე დარჩენილი, სოფელში გზა, მისასვლელი გზა არ შეკეთებულა. ბოლო 25 წელია ბიზნა ივანიშვილის, მისი გუნდის დახმარებით ეს სოფელის კეთილ მოეწყობა. ამ სოფელში და სამუშაო ადგილები გაჩნდება, ამ სოფელსა შემოსავალი გაუჩნდება. ამ სოფლის ხალხის ღირსეულად იგზრობენ თავს და ღირსეული ცხოვრების პირობები შეექმნებათ, ისე როგორც მთელ საქართველოს ექნება ღირსეული და კარგი პირობები. იყო შეკრება აქ და ჩამოვედი. ნაციონალების შეკრება და ვითხო, კი. მოვითხოვა პოლისი მინდოდა. რადგან ორი ფეხმძიმე მყავდა და ასეთი პასუხი მივიღე. მინისტრის ცოლებიც არიან ფეხმძიმეთ, მაგრამ პოლისებს და დახმარებებს არ იღებენო. თან დამცინავი კილოთი. ეს ნაციონალური მოძრაობის ხალხი, თუ კი შენი მაგალითად შვილი ან მუშაობს თანამდებობაზე, ან სკოლაში მუშაობს, ან საღაცა მოგასრიალებენ და მოგისრიან და რაშვაში ახლა ჩემმა შვილმა უმაღლესი თუ დაამთავრა და დღეს სკოლაში მუშაობს, მე თუ მინდა ვინმე ხმა მივცი, ახლა მოგასრიალებენ შენ შვილს, მოასრიალებენ, ვეღარას დროს ვერ იმუშავებს სკოლაში, ეგე არ არის მართლა და არ მიმაჩნია. რატო უნდა მითხრას მაგალითად მე ნებისმიერმა შენ შვილს მოგისრიალებენ ახლა სამ სახურიდან, თუ კი შენ ამ პარტიას მიცემხმას და მე ამაში ვერაფერს კარგს ვერ ხედავ, რა ვიცი. ამდენი წელია ეს ჩვენი თავრობა არის და არაფერი არ გაუკეთებია ჩვენი სოფლისთვის. აბა გადაიხედეთ, რამე გაკეთებს ხედავთ?